ჩვენ შემოგვიერთდა ქალბატონ ნინო კრიბელაშვილი, ფსიქიატრი. დიდი მადლობა მოგზანებისთვის. ქალბატონ ასმათთან ერთად ვსაუბრობდით ჯანსაღკვებაზე და ალბათ ჩვენ არ გვაქვს შეფასებული ხშირ შემთხვევაში, ვერ ვაფასებს სწორად თუ რას იწყოს, რა შედეგები მოაქვს არასწორ კვებას. Да, ძალიან საინტერესო და სასაცილო ფრაგმენტი ამოვიკითხეთ სტადიაში, რომ გასაჭირში სწორედ ჩვენი სტანები ცვივიან, ვისაც გუშინ ნაღვლის ბუშტი, სადღაც კოსმოსურ უწონადობაში მონარნარე თანამგზავრი ეგონა და პანკრეასი ინგლისის ფეხბურთის გუნდი. მოკლედ, როგორ შევაფასოთ ეს შედეგები და რომ ვთქვათ, არსებობს შემდეგ არასწორი კვების შედეგად და ჩვენი ფსიქოლოგიური განწყობის შედეგად მიღებული თუნდაც რაც არის ბულიმია და ანორექსია. ბულიმია და ანორექსია. კარგით, ну, ძალიან სასიამოვნოა, როდესაც პროფესიონალი საუბრობს ჯანსაღკვებაზე, მაგრამ ძალიან შურს არის ჯანსაღკვება ინცდებები და რაც ამ წუთში გამოიყენეთ, ესა ნერვული ანორექსია და ნერვული ბულიმია, რომელიც არ მიეკუთვნება პრობლემას, რასაც ჯანსაღკვების ან стереოტიპის დარღვევა ჰქვია. ეს არის კვებითი ჩვევის დარღვევა, რომელიც ფსიქიატრიული დიაგნოზია პრაქტიკულად, იგი შეტანილია დაავადებათა საერთაშორისო კლასიფიკაციაში და ის რომ დაუშვათ მრავალი პროფესიის ძალისხმევა სჭირდება, მრავალი პროფესიონალის ძალისხმევა სჭირდება ამ დაავადებისგან განკურნებას, ეს რა თქმა უნდა სწორია. დიახ, ამ ძალისხმევაში იგულისხმება ფსიქიატრის, ფსიქოთერაპევტის, სწორი კვების სპეციალისტის, ანუ სწორად, ну, დიეტოლოგის, ამავე დროს თერაპევტის და უკვე დაზიანებული ორგანოების სათვის შესაბამისი სპეციალისტების ერთობლივი ძალისხმევა კიდევ ერთხელ ვიმეორებ. რა არის თვითონ ანორექსია? ანორექსია ეს არის სერიოზული ფსიქიატრიული პათოლოგია, რომელიც მდგომარეობს კვების ჩვევის იმგვარად შეცვლაში, როდესაც ადამიანი თავის ფიქრებში ზეღირებულოვან იდეებამდე მისულ წონასთან თავისი წონის დაახლოების მიზნით ახდენს სპეციფიური სტრატეგიების შემუშავებას. ეს სტრატეგიები შესაძლებელია იყოს საფაღარათო საშუალებების მიღება, ეს შესაძლებელია იყოს უბრალოდ კვების აკრძალვა, ან იმ შემთხვევაში თუ მას მაინც მოუწია გარკვეული რაოდენობით საკვების მიღება, ხელოვნური პირღებინების გამოწვევა. პათოლოგია არის ურთულესი, ვინაიდან უპირველესად აზიანებს მოზარდ გოგონებს, მოზარდ თაობას და აქაც საინტერესო ის ფაქტი, რომ სწორედ ახალგაზრდა მოზარდ თაობას აი ასეთი კვებითი ჩვევა უქმნის ისეთ პრობლემებს, რომელიც მოგვიანებით გამოსწორებადიც არ არის. ეს არის მთელი რიგი დარღვევები ჰორმონალურ სფეროში, ეს არის მეტაბოლური დარღვევები, ეს არის ენდოკრინული დარღვევები, არ ვიცი თუ კი რაიმე შეიძლება ითქვას, თითქმის ყველა ორგანო ადამიანის ამ შემთხვევაში დაზიანებული აღმოჩნდება, თუ დროულად არ შეინიშნა ეს პრობლემა. თილეთაიგულია მოკლედ. რამდენად ახალგაზრდა პათოლოგია ასე ვთქვათ, ანუ ეს წინასაუკუნეებშიც ფიქსირდებოდა ეს დაავადება, თუ უფრო იმის ფონზე არის, რომ კი მოდის სხვერპლები ხარ მარშლავებს რო. მინდა გითხრათ, რომ მაგალითად დიაგნოზი ბულიმია 1978 წლიდან არის საერთოდ შემოსული. რა იმიტომ რომ აქ ცოტა სხვა მექანიზმებია და თუ მექნება დრო ამის შესახებ ვისაუბრებ. მაგრამ ბევრად უფრო ვერაგია ანორექსია, რომლის სტატისტიკური ზრდა მაინც შეინიშნება 1955 წლიდან, ანუ მოდის ინდუსტრიის განვითარების პარალელურად. ამის შესახებ ჩატარებულია მრავალი სერიოზული გამოკვლევა და მინდა გითხრათ, რომ აი ეს მოდის სტერეოტიპებმა იმდენად დააღიდა ასვა მოზარდ თაობას და განსაკუთრებით აი მოდის ინდუსტრიაში შექმნილი იმიჯი იმის შესახებ, რომ გამხდარი ქალი აუცილებლად წარმატებულია და შემდეგ ამას ყვითელი პრესა გაცილებით უფრო მეტ საფუძველს უდებს კოგნიტიური, ანუ აზრობრივი გადამუშავებისთვის და მოზარდი გოგონისთვის მისაბაძი ხდება ცნობილი ჟურნალისტი, ცნობილი მსახიობი, ცნობილი მოდელი. რატომ? იმიტომ რომ მან იცის, რომ ყველა ის წარმატება, რაც მატერიალურ საკითხებშიც აისახება, შესაძლებელია მისთვისაც მისაღწევი იყოს. თუმცა არსებობს ცოტა სხვა ფორმა, აუცილებლად მოდის ინდუსტრია. კი ბატონო, მოდის ინდუსტრია, კი, ხშირია, მაგრამ არა იმდენად, რამდენადაც დაუშვათ რომ კატასტროფას აღწევდეს. Ну, დაახლოებით ყველგან სოფლიოში ეს არის 100,000-ზე 10-15 შემთხვევა, მაგრამ
კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვავ, ეს არ არის ზოგადად მოსახლეობის 100,000-ზე საუბარი. ჩვენ ამბობთ ვითვლით 100,000-ზე, მაგრამ მოზარდ პოპულაციაში გაცილებით უფრო ესეთი შემჭიდროებულად თუ ავიღეთ, გაცილებით უფრო სერიოზული პრობლემაა. თუმცა თვითონ მოდის ინდუსტრიაში რაღაც წამოვიდა ტენდენცია, რომ შეცვალეს მანეკენები. იზაბელ კაროდან დაწყებული დედის 28 წლის მოდელი, რომელიც ანორექსიის გამო დაიღუპა, მისი სურათები არის კატასტროფული, მე არაერთხელ გამომიყენებია ვიზუალურ მასალად, როდესაც მე სტუდენტებთან მუშაობ და მინდა გითხრათ, რომ მე მყოლია პაციენტები, რომლებიც იწონიან 32-34 კილოგრამს და სასურველი წონა, უკვე ეს ზეღირებულოვანი დიაზე, როდესაც გავდივართ, არის 27 და 26. ეს ფატალური შემთხვევები ხშირია? საერთოდ ყველაზე მაღალი რისკი ფსიქიატრიულ პათოლოგიებში ესაა უმკურნალებელი ანორექსია, თავისთავად, იმიტომ რომ შეუქცევადი პროცესები იწყება კუჭნაწლავის, გულის ძარღვთა სისტემის, ცენტრალური ნერვული სისტემის. მაგრამ ეს ალბათ დაგვიანების შემთხვევაში არის, როდესაც უკვე ყველა ორგანო დაზიანებულია. ძალიან რთული სამკურნალოა, მინდა გითხრათ. ხშირ შემთხვევაში, ვიცით, მედიკამენტური თერაპია ანორექსიის შემთხვევაში პრაქტიკულად უძლური არის. ფსიქიატრი და დიეტოლოგი ალბათ ერთობლივად თანამშრომლობენ. ფსიქიატრი, ფსიქოთერაპევტია ძალიან მნიშვნელოვანი. იცით, ესეთი კვლევაა, მაგალითად, ჩატარებული ქალს აძლევენ სურათს და საკუთარ სურათს და სთხოვენ, რომ ვიზუა ობიექტურად გადაღებული სურათის კორექცია გააკეთოს იმის მიხედვით, თვითონ როგორ აღიქვავს თავის თავს. იცით, აქ საკუთარი თავის შეცნობა და შეცნობაც დარღვეულია. 20-30%-იან განსხვავებას იძლევა რეალურსა და არარეალ, ნუ მის მიერ ახმულს შორის. კიდე უფრო მეც გეტყვით, იცით, აი დაახლოებით მე ძირითადად ანორექსიული ეპიზოდები, უფრო მეტად მაინც ბულიმის ეპიზოდები შემხვედრია თქვენს კოლეგებს შორის, ვინაიდან მე ძალიან კარგად ვიცი, რომ ეს ძვირფასი კამერა, რომელიც აქ ტრიალებს, დაახლოებით 5-7 კილოთი უმატებს რეალურ წონას. აქედან გამომდინარე, მე ვიცი ძალიან ბევრი ქართველი მსახიობი, ქართველი ჟურნალისტი, რომელიც სერიოზულ ყურადღებას აქცევს კვებით ჩვევას და ეცლება კიდეც. კვებითი ჩვევა ერთმნიშვნელოვნად ასევე იცვლება სტრესულ სიტუაციებში. ის ვისაც ოდესმე რაიმე სტრესული სიტუაცია გამოუვლია, მან იცის, რომ არის ორი ტიპი, ან უძლიერდება და ბევრს ჭამს ადამიანი, ესე უხეშად ქართულერაზე რომ ვთქვა, ხო? ამ პირიქით კრძალავს კვება, ლუკმა არ გადამდის პირში. აი ეს ორი ცნება და ეს ორი ტერმინი ალბათ ძალიან ხშირად ქსმენიათ თქვენ სირგვი. ისე საინტერესო არის მამაკაცებში რამდენად ხშირია. ნაკლებია. ნაკლებია. ბევრად ნაკლებია, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ანორექსიული მამაკაციც მყოლია თბილისში. ჰქონდათ ეგეთი შემთხვევა მამაკაცი ასე? კი. და მასაც მოდის ინდუსტრიისადმი სიყვარული ამოძრავა. გარკვეულწილად კი. მე ვფიქრე, რომ ალბათ უფრო რაღაცა სტრესული ბულიმია უფრო. იცით როგორ არის? 0.1% მთელ ბულიმიას და ანორექსიის სპექტრში არის მამაკაცი. დაახლოებით აი ესეთი მცირე ოდენობისა. და ბულიმის ძირეული მიზეზი რა არის, თქვა თქვი? აი ბულიმის ინდუსტრიის განვითარება აი აქ. არა, იცით რა არის? ბულიმია ძალიან საინტერესოა, თვითონ ღებინების ერგებინების პროცესი ისტორიულად ძალიან ცნობილი ფაქტია, იმიტომ რომ ძველ რომში იყო ეგრეთ წოდებული ვომიტარიუმები, ანუ ღებინების ცენტრები. როდესაც კვება იყო მიჩნეული კეთილდღეობის სიმბოლოდ და პატრიციები და ასე შემდეგ წამოწვებოდნენ, ბევრს შეჭამდნენ წამოწვეულ მდგომარეობაში, მე გადიოდნენ, აღებინებდნენ, მე უკან ბრუნდებოდნენ, ისევ ჭამდნენ და ამით ხას უსავდნენ თავის განსაკუთრებულობას და ასე შემდეგ. თუმცა ეს ბულიმია, როგორც დიაგნოზი, კიდევ ერთხელ გეუბნებით, პრობლემა შეიქმნა 78 წლიდან, როდესაც პირველად იქნა ეს აღწერილი და საინტერესოა, რომ ეს გზაც შეიძლება ითქვას ინფორმაციის გავრცელება მისცა მთელ რიგ ადამიანებს. ბულიმია თავისთავად ხარისმადას ნიშნავს. ეს არის ეპიზოდები გაუმაძღრობის, ღორმუცელობის, რომლის შემდეგ იწყება სინანულის განცდა, რომ ადამიანმა ასეთი დიდი რაოდენობით შთანთქა საჭმელი და რა თქმა უნდა, აქ იწყება შემდეგ ღებინება, ვარჯიშები, დაუსრულებელი. იცით, მე მყოლია გოგონა, რომელიც დღის განმავლობაში დაახლოებით 150
ჯერ დილას 150 ჯერ შუადღეს და საღამოს აკეთებდა გარკვეული ტიპის ფიზიკურ ვარჯიშს და ამას უმატებდა პლუს პირღებინებას ყოველ მიღებულ საკვებზე. თუმცა აი ბულიმია კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, უფრო მეტად ემორჩილება მედიკამენტურ მკურნალობას, რამდენიმე პრეპარატი არსებობს დღეს უკვე ესეთი სტანდარტები evidence based ანუ სტამტკიცებულებებზე დაფუძნებული მედიცინიდან გამომდინარე, რომელიც შედარებით უფრო ესე ვთქვათ მისაღებია ამ და ალბათ ასე ვთქვათ არსებობს რაიმე გზა, რომ აი ბულემიამდე არ მივიდეთ იმის მიხედვით, რომ ეს სწორი კვების რაღაცა ნორმები დავიწყოთ. ისიც რა, ხა ქალბატონმა ნინო ბრუბძანა, ეს არის ნამდვილად სუფთა ფსიქოლოგიური პრობლემა, მაგრამ ძალიან ხშირად ქალბატონი დამეთანხმებით, ალბათ ზოგიერთ ადამიანს თვითონ გონია, რომ აქვს ბულიმია. გონია, თიცით არ მიდიან ექიმთან, არ არის ეს დადგენილი და თვითონ გონიათ, რომ ეს აქვთ ეს რაღაც მადა ისეთი. ეს არის ალბათ ქვებითი ჩვევაა კიდე. აი ასეთ შემთხვევაში, როგორც კი სორკვებაზე გადადიან, იცით, აი როდესაც ანამნეზის ისევ ისე მიუბრუნდები იმას და როდესაც შენ ეკითხები იმ ადამიანს და ის გეუბნება, რომ მთელი დღის განმავლობაში იკვებება სწრაფი კვების ობიექტებში, იკვებება ნახევარ ფაბრიკატებში. ხო ასეთ შემთხვევაში ორგანიზმი მთლიანად არის გამოფიტული და მას უში ანუ ვერიკ მაყოფილებს იმას. ეს სწორი კვების ჩვევები როგორ გამომიმუშაოთ? სწორი კვების ყოველდღიურობად იქცეს. კი ბატონო, სწორი კვების ჩვევები როგორ უნდა გამომიმუშაოთ და პირველ რიგში უნდა ვიცოდეთ რა არის სწორი კვება და შესაბამისი ცოდნა გქონდეს. მე კატეგორიულად გამოვრიცხავ სწრაფი კვების ობიექტებით სარგებლობას, მაგრამ იცით რა არის, ახლა როდესაც ვამბობთ, რომ ჩვენ სწრაფი კვების ობიექტებით არ უნდა ვისარგებლოთ, მაგრამ სახლში უფრო ცუდად ვამზადებთ კერც ვიდრე სწრაფი კვების ობიექტში მზადდება და ჩვენ გონია, რომ რადგან სახლში მოვამზადეთ ეს კერძი, ამიტომ არის ძალიან კარგად გაკეთებული, ეს უკვე შეცდომა. ამიტომ უნდა ვიცოდეთ როგორ მოვამზადოთ, უნდა იყოს იმ ფერმენტებით, ორგანულით, იმ ორგანული ვიტამინებით, იმ ორგანული მინერალური მარილებით მდიდარი და გაჯერებული, რომელიც არამხოლოდ ჩვენ კუჭს უშუალოდ პირდაპირ, არამედ ჩვენს უჯრედებს, ჩვენს ორგანიზმს კვებავს და რომელიც არის საზრდო ჩვენი ორგანიზმისთვის. როდესაც ჩვენ საზრდოს მხოლოდ და მხოლოდ გამსაზღვრავთ იმის მიხედვით, რომ რა რაოდენობის მივირთვით და მთავარია, რომ კუჭი იმ მომენტში დაკმაყოფილდა, ჩვენ თუ ორგანიზმისთვის, უჯრედებისთვის არის ის საკვები მიუღებელი, ის შიმშილობს, იცით, არიღებს უჯრედ გამუდმებით არის ჩვენი ორგანიზმი გამოფიტული და ხა წარმოიდგინეთ, გამოფიტული როდესაც არის ორგანიზმი, ეს კუჭი გადაიმუშავებს რაღაც მომენტში საკვებს და ისევშია, ხო? დღეში 10 ჯერ შეიძლება მოშიდეს და ამიტომ აქ არის საჭირო, ესე იგი, ფსიქიატრის კონსულტაცია, აქ არის საჭირო დიეტოლოგის და სპეციალისტების შეფასება, რომ ობიექტურად იყოს შეფასებული, რამდენად მართლა რა დაავადება აქვს, რითია ეს გამოწვეული ეს მადა, ხო? მე ცოტა სკეპტიკურად უყურებ ასეთ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა, მოწოდებებს სწორი კვებისაკენ, მაგრამ არსებობს სამწუხაროდ ისტორიული მეხსიერება, რომელიც ბოლო წლებისა და საუკუნეების განმავლობაში მოყვება სამწუხაროდ იმ სივრცეს, რომელსაც Homo sovieticus ქვია და პრაქტიკულად ეს არის, მაგალითად ერთ მაგალითს მოვიყვან. არც ერთი რამდენათაც ჩემთვის ცნობილი აი ბოლო დღეების განმავლობაში თუ ერთი შესაძლებელია პოსტსაბჭოთა სივრცეში არ არის მიშლინის ვარსკვლავის მქონე რესტორანი. ეს არ არის მარტო ის, რომ იმ რესტორანში აკეთებენ არაჩვეულებრივად დიზაინით, არაჩვეულებრივი დიზაინით გაფორმებულ კვერცს. აქ საუბარია, რომ იმ რესტორანში სწორად აკეთებენ, სწორად ამზადებენ იმ მასალას და იმ პროდუქტს და სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ რამდენიმე რანგისა ეს მიშლენი მიშელინის ესეთი ფასების მიხედვითაც შეიძლება იყოს ევროპისთვის ძალიან საშუალოზე დაბალი კერძი ღირდეს მაგალითად 25 ევრო, მაგრამ ის სწორადაა მომზადებული. ეს ევროპისთვის ძალიან დაბალი არის თვითონ ამ აქედან გამომდინარე, იცით რა, დიახ, ძალისხმევა არ უნდა მოაკლოთ იმ საკითხს, რასაც ქვია სწორი კვების პროპაგანდირება, მაგრამ ამას წავლა უნდა. და პლუს კიდევ ერთი რამ, ჩვენ სამწუხაროდ ცუდად უყურებთ იმ ცირკადულ რითმებს, ანუ დღეღამურ რითმებს, რომელსაც ჩვენ კარნახობს ბუნება და რომელსაც ჩვენ პრინციპში დროის თვალსაზრისით დღევანდელი ჩვენი საათით აცდენილები ვართ და ამიტომ იმის მაგივრად, რომ ჩვენ 2 საათზე
კონდეს ღრმა ძილი, 11 საათზე წყდებოდეს ჩვენი ნაღვლის ბუშტის მოქმედება და კუჭნაწლავის სისტემის მოქმედება, ჩვენთან ეს იწყება გაცილებით უფრო გვიან. იმიტომ რომ აცდენილები ვართ იმ ბუნებრივ დროს, რომელიც ბიორითმი აცდენილია და აი აქედან გამომდინარე, ქალბატონი ასეთი ასევე გეტყოდათ და მე იმას რომ დღეში რამდენჯერადი კვება უნდა იყოს და ეს კვება როგორ უნდა უკავშირდებოდეს აი ამ ბიორითმებს. ქალბატონო, ასე თქვენ გვითხარით შესაძლებლობის დროს, მე კონკრეტულ პატარა მინიშნებს თუ საიდუმლოებს გამომთქვა. აუცილებლად გეტყვით რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ესე იგი კვებას სეზონურს, რომელიც აუცილებლად გასათვალისწინებელია. მეორე აუცილებელია, რა თქმა უნდა, დღეში არა ერთხელ, არამედ რამდენჯერმე მე მაგალითად მიმაჩნია, რომ დილას 12 საათამდე, ეცეთ, ჩემი პრაქტიკა ასეთია და ჩემი პრაქტიკის შედეგად დინამიკაში მე შემიძლია გითხრათ, რომ ეს ძალიან კარგ შედეგებს იძლევა, მაგრამ რა შეასაქმე, ცით აქაც არის რაღაც ნიუანსები ინდივიდუალური ზოგისთვის, მაგალითად ცოტა უფრო ადრეა ზოგისთვის, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ სადღაც 11-12 საათამდე ორგანიზმი დილას როდგება, ისედაც დასვენებულია, მაგრამ რა შეასაქმე, ცით გარკვეული ადამიანები, დიეტოლოგებისა უფრო სწორედ გვეუბნებიან, რომ აი პირველი კვება უნდა იყოს ძალიან ისეთი მსუყე, დატვირთული, შემდეგ მეორე ის, მესამე უნდა იყოს ძალიან მსუბუქი, ხო? როდესაც ჩვენ მთელი ღამის განმავლობაში ჩვენი ორგანიზმი ისვენებს, იკრებს ძალებს, თქვენ წარმოიდგინეთ, როდესაც დილას ადგები და თქვენ ძალიან მსუყე საკვებს მიიღებთ, ამ საკვების გადამუშავებაზე ძალიან დიდი ენერგია იხარჯება. ის ენერგია, რომელიც ჩვენ მთელი დღის განმავლობაში ჩვენ საქმიანობას, შრომას უნდა მოვახმაროთ და ამიტომ არის ამდენი, ცით, ადამიანები არიან გამოფიტულები, მიმართავენ მერე ენერგიის ხარჯვის შემდეგ, მიმართავენ ყავას. ყავა არის აღვზნები მდგომა, ეს სასმელი, ხომ? ნივთიერება, რომელიც კოფეინი აღაგზნებს ჩვენს ორგანოებს და თქვენ წარმოიდგინეთ, გამუდმებით აღვზნებულ მდგომარეობაში ჩვენი ორგანოები როგორ იფუნქციონირებს, როგორ მოგვეხმარება, როგორ შეასრულებს იმ დავალებას, რაც უნდა შეასრულოს. გარდა ამისა, როგორ უნდა იყოს იდეალური საუზმარი? იდეალური მარტივი მსუბუქი რაც შეიძლება უნდა იყოს, ცოცხალი ფერმენტებით, ვიტამინებით, ხილით, სალათებით, ბოსტნეულით, მსუბუქი რომ ამაზე დიდი ენერგია არ დაიხარჯოს. მაგრამ იცით რა, ჩვენ ასევე უნდა ვიცოდეთ რომ აი როდესაც ამბობენ იცით რომ აი ის მარხულობს, ის არის ქრისტიანი მართმადიდებელი, მე საერთოდ არ მაინტერესებს ვინ რა აღსარებლობის არის. ნებისმიერ შემთხვევაში კვირაში ორი დღე თვითონ უნდა იყოს აუცილებლად იმ ცხოველური წარმოშობის ცილებისაგან და ცხიმებისაგან ეს ჩვენი ღვიძლი, ცოტა და ყველა სხვა დანარჩენი გამომყოფი ორგანო. უნდა დავასვენოთ, არ შეიძლება რომ მთელი კვირის განმავლობაში, არ შეიძლება რომ წელიწადი და 12 თვე მხოლოდ და მხოლოდ ჩვენს გემოვნებაზე ვიყო დაწყობილები, ხო? ამ უნდა ქრისტიანების გარდა არიან ვეგეტარიანელები. არა, იცით რა, ესეც კიდევ მეორე უკიდურესობაა ჩემთვის, არც ერთი მხარე და არც მეორე მხარე. როდესაც არის აი ძალიან ესეთი გადაწონილი რაღაც, ოქროს შუალედი არის ნორმალური. იცით, უნდა დავიცვათ ოქროს შუა. უნდა ვიკვებოთ ძალიან ნორმალურად და ასევე მე თქვენ შეგპირდით, რომ ვისაუბრებდი კალორიებთან დაკავშირებით, რატომ? არანაირ საწინააღმდეგო არ მაქვს, მაგრამ იცით რა შეასაქმე, მე ვერაფრით თქვენ ვერ გაგისაზღვრავთ, რამდენი უნდა მირთვათ. მე არ ვიცი თქვენ დღის განმავლობაში რა ენერგია დახარჯეთ, თქვენი ორგანიზმი როგორ მუშაობს, თქვენ ორგანიზმს რა აკლია. მე უბრალოდ გეტყვით სწორად მომზადებული საკვები, რომელიც იქნება ბალანსირებული, იქ იქნება ხილის, ბოსტნეულის და რაც მთავარია, ტექნოლოგიურად სწორად მომზადებული იქნება. ასეთ შემთხვევაში თქვენ მიირთმევთ იმდეს, რამდენის მოთხოვნილებაც გაქვთ. მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ თქვენ შესაბამისი ცოდნა გაქვთ. მაგრამ მე თუ გითხარით რომ თქვენ ნახევარი კიტრი მიიღე, ასე იფიტება პირიქით, იცით, ორგანიზმი და ჩვენ მერე უკუ შედეგებს ვიღებთ. პირიქი სტრესულია, არავით არ შემთხვევაში არ შეიძლება. მე როგორც ფსიქიატრი დავამატებ კიდევ ერთ რაღაცას, მაპატენ ზოეს, ეს სტრესი არის ყველაზე მძიმე პრობლემა ორგანიზმისთვის, იმიტომ რომ თუნდაც 6 საათის მერე არ ვჭამოთ, აი ესეთი აკრძალვა აპრიორი აძლევს თქვენს
ცენტრალურ ნერვულ სისტემას ინფორმაციას, რომ გაუფრთხილდი ყოველ იმ კალორიას, რომელიც მიღებული გაქვს დღის განმავლობაში, გაუფრთხილდი ყოველ იმ ცხიმოვან უჯრედს, რომელიც ჩალაგებული გაქვს, იმიტომ რომ შენ უნდა მოემზადო ხა ნახტომისთვის, უნდა ფრთხილად იყო, რომ ეს კარგად ზომიერად დახარჯო და პირიქით, კლების ნაცვლად ადამიანი იმატებს და ეს არის ზუსტად აი სტრესის მოდელი, რომელიც არ შეიძლება კალორიები განუსაზღვრო ადამიანს, ვინაიდან მერე უკვე გადადის თვლის რეჟიმში და ეს თვლის რეჟიმი ძალიან მნიშვნელოვანია და ყოველი ახალი ჩაგდებული ერთი კვება ნეგატიურ შეფასებას ახდენს საკუთარი ქმედების ადამიანი ამ შემთხვევაში და რა გამოდის, რომ კიდევ უფრო ღრმად დეპრესიაში მიდის. ქალბატონო ნინო, თქვენ ალბათ შეიძლება იცოდეთ, რომ დამავიწყდა ხა ამერიკაში ჩატარდა გასული საუკუნის 80 დამავიწყდა რომელ შტატში უკაც რაღაცა არსებითი მნიშვნელობა გასული საუკუნის 80-იან წლებში. მთელი დიეტოლოგები, აი დიეტოლოგიის მამები, ვინც აი ეს კალორიული კვება ჩამოაყალიბა და ვისაც ქონდა მიღებული ამაში თავიანთი აუშვათ ცეზი, პროფესორობა, წოდებები და ასე შემდეგ, ხო? მიუხედავად იმისა, რომ ძალიან გაუჭირდათ შეთანხმება, ყველამ ერთად აღიარა და ძალიან დიდი ბოდიში მოიხადეს იმისათვის, რომ მათ დაარსეს და შემოიღეს და დანერგეს და გაუკეთეს პოპულარიზაცია კალორიულ დიეტებს, იმიტომ რომ მათ დინამიკაში დაინახეს, რომ მიიღეს ძალიან ცუდი შედეგები, გესმით? დაიწყო ადამიანის ორგანიზმის გამოფიტვა და ამის შედეგად ძალიან ბევრი დაავადება განვითარდა, მაგრამ მეცით რა მაინტერესებს, ალბათ ქავეტონიო, თქვენს დამეთანხმებით, რომ რა მნიშვნელობა აქვს ახლა კალორიას? ჩვენ ხო საუბრობთ ჯანსაღ სწორ კვებაზე და კარგ კვებაზე, რაც ორგანიზმ თვითონ გენეტიკურად რასაც გთხოვს ორგანიზმი, რაც არის ადამიანისათვის საკვები, ხო? ავიღოთ რაღაცა, თუნდაც ერთი სოსისი, ხო? იმაში ჯერ პირველ რიგში ვინ განსაზღვრა ეხლა დღევანდელი ჩვენი სოსისის კალორიულობა, ხო? აი ძალიან მაინტერესებს, როდესაც დიეტოლოგის მიერ ენიშნება სოსისი 1 ან 2. მან კი არა, თვითონ ვინც არის სპეციალისტი, იმას ვერ გაუგია იმ სოსისში რა არის, რა პროდუქტი დევს და საერთოდ რა წარმომავლობის არის, ხო? აი ესე შევდივარ შეს თუ ძეხვის აექიმოს სწორედ რაღაც სამკურნალო. აა ძალიან დიდი ბოდიში, იცით რა ეგ არის, ეს არის სუფთა სახელები და თავს მე არავის არ მოვატყუებინებ და ჩემს პაციენტებს არ მოვატყუებინებ. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ასმათ, ქალბატონო ნინო და ჩვენ გადაცემის შემდეგ ნაწილში არანაკლებ მნიშვნელოვანი თემით გავაგრძელებთ, ახლა კი რეკლამის დროა.